სტუდია აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლავთ მირიან ყარაულაშვილი, ანალიტიკოსი, რომელთან ერთადაც ამ 25 წლის განმავლობაში შევეცდებით მიმოვიხილოთ საქართველოს პოლიტიკური მდგომარეობა, საარჩევნო მდგომარეობა და საარჩევნო პროცესი, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. მოგესალმებით ბატონო მირიან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი ხნის შემდეგ შევხვდით ისო თქვენთან, დიდი მადლობა. რაც ძალიან კარგი ამბავია. ბატონო მირიან, პირველ რიგში სანამ მკითხავდეთ არჩევნებზე, შედეგებზე, საარჩევნო პროცესზე და საარჩევნო კამპანიაზე, მანამდე უნდა გკითხოთ ძალიან ცნობილ ბილბორდებზე, რომელმაც ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა და ნეგატიურ კონტექსტშიც იყო ეს გამოხმაურებები, ბილბორდები, რომელიც განთავსდა, სადაც წარმოდგენილნი არიან ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ლიდერები და სლოგანად აქვს არა ნაცებს არა ძალადობას. კი გითხარით საზოგადოებას კონკრეტულ დეტალები ამ ბილბორდებთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ გითხრათ, ვინ და რატომ დაკიდა ეს ბილბორდები იქ სადაც არის? პრინციპში ეს უკვე რამდენიმეჯერ განმეორდა უკვე ამის შესახებ ინფორმაცია, მე ინტერვიუსაც აღარ ვაძლევდი და შეგნებულად აღარ მივეცი სხვა კომპანიებსაც, სხვა სააგენტოებსაც. არც არაფერია მან სალაპარაკო, მაგრამ ეხლა თქვენ და მიუაღრესად დიდი პატივისცემის გამო გავია. ჩვეულებრივი პროცესია, მეგობარია ჩემი, ალექსანდრე მეგუთნიშვილი, სანდრო მეგუთნიშვილი, ეს კაცი თავის დროზე ძალიან სუდღეში ჩააგდო ნაციონალურმა რეჟიმმა, აბსოლუტურად უდანაშაულოდ. არის ბიზნესში, ბიზნესმენია, კახეთში, როგორც უმეტესი ბიზნესმენი არის ღვინის ბიზნესით დაკავებული, უბრალოდ მენეჯერია და არა მთლიანად ფლობელი კომპანიის 2010 წელს გაუგებარი მიზეზის გამო დააპატიმრეს ეს კაცი, შემდგომ ძალიან სუდ დღეში გაატარეს თვითონ ციხეში, თვითონ გლდანის ციხეში. მე შემიძლია გავიხსენო ისიც რომ ზუსტად მაშინ იმ პერიოდში ჩემი ოჯახის წევრი იყო გლდანის ციხეში, ისიც სრულიად უდანაშაულოდ დაკავებული ჩემი დეიდაშვილი, ჩემი ძმა და იქ შემთხვევით შეხვდნენ ერთ-ერთ კასეინების დროს და ეს ჩემი ძმა მეუბნება ხოლმე რომ ეს კაცი რა თქმა უნდა იცნობდა მანამდე ჩემგან იცნობდა და სრულიად ისე იყო შეცვლილი რომ ვერ იცნო საერთოდ 52 კილოგრამი ქონა დაკარგული იმ რაღაც 28 დღის განმავლობაში და იყო ადამიანი მთლიანად გამოფიტული, მთლიანად რისგან, ცემისგან და ვისგან ცემისგან. აი თითოეული იმ ადამიანისგან, რომელიც მაშინ იყო ხელმძღვანელობაში ქვეყნის, იყო ძალოვანი სტრუქტურების ხელმძღვანელობაში. მე შემიძლია გითხრათ, რომ კუდის მაშინდელი თანამშრომლები, კახეთის რეგიონალური სამსახურის თანამშრომლები, კონსტიტუციური და უსაფრთხოების თუ რაღაც ქვიოდა დეპარტამენტი სპეციალურად ჩამოდიოდნენ გლდანის ციხეში, შედიოდნენ გლდანის ციხეში, აი ეს მუხაძე ცნობილი კილერას ოთახში, კაბინეტში იქ ცემდნენ ამ პატიმარს, გამოყავდათ პატიმარი, იმიტომ რომ ფული გამოეძალათ და ფული და ბოლოს მიიყვანეს იქამდე. ჯიპების ყიდვაზე იყო საუბარი. მიიყვანეს იქამდე რომ რაღაც რამოდენიმე ათი, მე ახლა ზუსტად ციფრები არ ვიცი. და გამოთქვა ამ კაცმა ეთყობა რაღაც მოაწვა თუ ეს ყოველთვის არც მალავს პრინციპში, როგორც კი შეიცვალა ხელისუფლება, იმის შემდეგ ეს კაცი დადის, სასამართლოები აქვს, იქ რაღაც ფინანსური კომპენსაციაც მიიღო მათგან და არა სახელმწიფოს დახმარებით სხვათა შორის, არამედ აი პიროვნული ურთიერთობები ზუსტად. და ამერიკა სხვათა შორის ამ ერთი ორი კვირის უკან იყო და ამერიკა მირიან მინდა რომ რაღაც და ხო რას მირჩევ, მინდა რომ რაღაც გამოვაჭენოს სახალხოდ, აი მათი ნამოქმედარიო და ვიფიქრეთ, მეც ვიკითხე კიდევ მეგობრებთან და გვირჩიეს ამის გაკეთება. გაკეთდა ხარჯთაღრიცხვა, სანდრომ გადაიხადა ეს ფული, გაფორმდა ხელშეკრულებები შესაბამის სარეკლამო კომპანიასთან და დაიკიდა ეს ბანერები. მაგრამ მე ვერ გავიგე თვითონ რატომ ესეთი ძალიან აღშფოთება გამოიწვია ნაციონალურ მოძრაობაში აი ამ ბანერებმა და რაღაც დაარქვეს რაღაც უკიდურესი არ ვიცი რაღაც ამორალური და თვითოულ ბანერზე გამოსახულია მათი მოძრაობის ლიდერები, მათი პარტიის ლიდერები ნატურალურ ზომაში
ნატურალური ფოტოგრაფიები აღებული, რომელიც გავრცელებულია ყველგან ქსელში და არის გაკეთებული კოლაჟი. სამწუხაროდ ეს თვითონ პარამეტრები ამ ბანერის არ იძლეოდა საშუალებას კიდევ დამატებით ადამიანების დამატებით სახეების თორე იქ უნდა იყოს აუცილებლად ბოკერია, იქ უნდა იყოს აუცილებლად მამაშვილი, გაბაშვილი, იქ უნდა იყოს აუცილებლად არ ვიცი კოდუა, იქ უნდა იყოს აუცილებლად იგივე ვაშაძე, იქ უნდა იყოს აუცილებლად მელია და ძალიან ბევრი და სხვათა შორის სანდროს ქონა იდეა, არ ვიცი ახლა ფინანსური საშუალებები როგორ ეყოფა, მაგრამ შეიძლება კიდევ დავამატოთ 1-2 ბანერი არჩევნებამდე არა, არჩევნების შემდეგ მაინც რა მნიშვნელობა აქვს. ნახოთ, დაველოდოთ მაშინ. ბატონო მირიან, უნდა გკითხოთ საარჩევნო მდგომარეობაზე და საარჩევნო პროცესზე. მოკლედ, პირველი ტურის შემდეგ შედეგები ვიცით ყველამ და ვიცით ქართული ოცნების მოქმედებები და მიმართვა პრინციპში საზოგადოების მისამართით 2 დღის წინაც ვნახეთ ჩვენ ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ. თქვენ როგორ ხედავთ ქართული ოცნების ნაბიჯებს და მზადებას არჩევნების მეორე ტურისათვის? ანუ როგორი აღქმა აქვს ამ ყველაფერს საზოგადოებაში და რა განწყობებია საზოგადოებაში? თავდა დიდი მადლობა ჯერ ერთი ცოტა ალბათ ცოტა შორიდან შეიძლება დავიწყოთ ჩვენ რომ იგივე თქვენი თანდასწრებით თქვენს ეთერში ამ ობიექტივის ეთერში სხვა საშუალებებით სოციალური ქსელიდან ჩვენ რამოდენიმე წლის განმავლობაში ვაფრთხილებდით ოცნებას, მმართველ პარტიას, მმართველ ძალას, მმართველ ხელისუფლებას რომ მოსალოდნელი იყო მსგავსი შედეგების მიღება არჩევნებზე, მომავალ არჩევნებზე თუ კი ისინი არ განახორციელებდნენ და არ შეასრულებდნენ იმ პირობას, რომელიც 2012 წელს არჩევნების დროს მისცეს საქართველოს მოსახლეობას და ამორჩევლს. ეს იყო უპირველეს ყოვლისა ეგრეთ წოდებული სამართლიანობის აღდგენა. ესა შემდგომ ამ ტერმინზე იყო ხოლმე კამათი ყოველ შემთხვევაში იმ დამნაშავე რეჟიმის გასამართლება, იმ დამნაშავე რეჟიმის დასმა საბრალდებო სკამზე, რომელმაც მთელი 9 წლის განმავლობაში, არ მოწონთ ხოლმე ეს სიტყვა, მთელი 10 წლის განმავლობაში გაანადგურეს ქართული გენოფონდი, გაანადგურეს ქართული ეკონომიკა, გაანადგურეს ადამიანების სულიერი და მორალური მდგრადობა, გაანადგურეს ქვეყნის მომავალი და მთელი 50-60 წლით დაწიეს უკან ქვეყანა განვითარების ძალიან ყიფე გზაზე. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ვიდრე ქართული ოცნება, მმართველი ძალა, კიდევ აქვთ მათ 2 წელი ალბათ, კიდევ მიეცემათ ამის საშუალება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე, თუ კი ამ ყველაფერს არ გააკეთებს და დამნაშავეს არ მიუსჯის იმ შესაბამის საშერს, რომელიც გათვალისწინებულია ქართული კანონმდებლობით, გაუძნელდებათ კიდევ და უფრო შეიძლება უფრო მძიმე შედეგები მოყოს. პრინციპში მაგალითი აქვს. პრინციპში უკვე მაგალითი აქვს, ამის გამოცდილება აქვს და მე იმედი მაქვს, აი იმ პროცესების რა პროცესებიც ვითარდება ბოლო ეს აი ამ პირველი ტურიდან მეორე ტურამდე ამ მანძილში ბოლო 2 კვირის განმავლობაში მე იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებენ ყველა იმ ლაფსუს, ყველა იმ შეცდომას, ყველა იმ მზაობას ხედავთ, აი ბატონო მირიან, ეგ არის საინტერესო. ფუნდამენტურად აღქმას ამ ყველაფრის, აი რომ ქართულმა ოცნებამ გაითავისა ის შეცდომები, რაზეც პრინციპში საუბრობენ და მზაობა ჩანს ოცნების მხრიდან, რომ აი ეს უნდა გამოსწორდეს, იმიტომ რომ საზოგადოებამ უნდა დაინახოს ხო ეს ყველაფერი, რადგან მეორე ტურია პრინციპში. მე შემიძლია გითხრათ ერთი, რომ აი ამ გამოსვლებიდან და ამ მიმდინარე პროცესებიდან, რომელიცაც აღარ ვახსენე, შემიძლია გითხრათ სალსახად, რომ პარტიის თავმჯდომარის, ანუ დაფუძნებლის გამოსვლებში, ბიძინა ივანიშვილის გამოსვლებში მიამზაობას ხედავ. შეიძლება იფიქროს ადამიანმა 1000 თეორიები შექმნა, შეთქმულებების და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა არ შეიძლება ადამიანმა იმდენად მოაჩვენოს თავი სასუქათოებას და თუნდაც იმდენად მოიტყუოს, რომ ამას ვერ მიხვდე. ხა აბსოლუტურად გულწრფელი იყო ბოლო ინტერვიუს განმავლობაში განსაკუთრებით იგივე პირველ ინტერვიუშიც, რომელიც არჩევნების შემდგომვე იყო ჩაწერილი, ოღონდ ჩაწერილი ინტერვიუზე მაქვს საუბარი, მაგრამ აი ეს ბოლო ინტერვიუ იმედის სტუდიაში იყო აბსოლუტურად გულწრფელი. ჩვენ ნახეთ, რომ მას აღქმა აქვს სწორად, ყოველ შემთხვევაში სწორი აქცენტები ქონა დასმული, რამ გამოიწვია ეს მიღებული შედეგები, რა პრობლემებია თვითონ დღეს ხელისუფლებასა და ხალხს შორის და პირველ რიგში ის, რომ
დაკარგულია კომუნიკაცია საზოგადოებას და მმართველ ელიტას შორის. ამის გამოსწორებასაც აპირებენ და ცდილობენ პრინციპში. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში არ არის ის გადალახავი ზღუდე, რომლის გადალახვა არ შეიძლებაოდეს. არის აბსოლუტურად შესაძლებელი თვითონ სახელმწიფო სტრუქტურების მართვის სტილი, ანუ საჭიროა მეტი პროფესიონალიზმი, მეტი თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა, მეტი ადამიანების ჩართულობა და საზოგადოების მეტი ჩართულობა სახელმწიფოს მართვის პროცესში. რამე თუ დღევანდელი ტექნოლოგიები უკვე იძლევა იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვინც კი დაინტერესებულია თავისი ქვეყნის მომავლის განვითარებისთვის და თავისი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, მონაწილეობდეს ქვეყნის მართვაში. ეს სახელმწიფომ პირველ რიგში მმართველმა ელიტამ უნდა ხელი შეუწყოს მას და არ უნდა შეუქმნას პირიქით წინააღმდეგობები, რომელიც აქამდე მე გეტყვით, რომ იყო ბევრი წინააღმდეგობა შექმნილი ჩვეულებრივი რიგით საზოგადოების რიგით წევრების მიმართ. იმედია ეს ყველაფერი რომლის გამოსწორებაც დაიწყეს პრინციპში მაიაც ქიტიშვილის კომენტარებიც ვნახეთ და სხვაებიც საუბრობენ იმაზე რომ კომუნიკაცია უნდა იყოს საზოგადოებასთან გაგრძელდება სანამ გავაგრძელებდეთ ბატონო მირიან საუბარს და კითხვას დაგისვამდეთ მანამდე რეზო ამაშუკელს სურს ჩვენთან გადაცემაში შემოსვლა მოგესალმებით ბატონო რეზო გისმენთ მოგესალმებით დიდი პატივისცემით ასევე მე დიდი პატივისცემით ბატონო მირიან მე მინდა ძალიან მოკლე ერთი ნაბერებას ვიტყვი მადლობა თქვენ პირადად თქვენი პოზიციის გამო ხშირად გისმენთ ხოლმე და მინდა გადასცეთ ჩემგან ბატონ მეგუტიშვილს რომელსაც მე არ ვიცნობ და მინდა მიმაძოს მას ძალიან ბევრმა რომ მისი საქციელისთვის პირადად ჩემგან დიდი პატივისცემა გადაეცეთ და კიდევ ერთი ვისაც შეუძლია ფეხზე დგომა ყველა ქართველს მოუწოდებ რომ 25-ში ყველა უნდა მივიდეთ იქ იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს რა ამას აღარ უნდა დიდი ბრანჭეობა ეხლა და იურიდიული მარწერები და ვინ რა სიტყვის და დასავლეთი რა სიტყვის. კი შეიძლება იყოს დასავლეთმაც, აღმოსავლეთმაც და სამხრეთმაც. ჯერ ჩვენი ქვეყანა. და სანამ მაგათ არ მოვლი ჩვენ არაფერი არ შეიძლება. კიდევ ერთხელ გადაეცით ჩემგან დიდი პატივისცემა. ბატონ მეგუტიშვილს. კარგად იყავით. მადლობა რომ დაგვიკავშირდით. ბატონო მირიან, გასაგებია თქვათ ხელისუფლების შეცდომები, რომლებზეც თქვენს რომ აუცილებლად გამოსწორდება, მაგრამ აი პირველი ტურის შედეგება რა გვაჩვენა ჩვენ, რა არჩევანის წინაშე დგას ქართველი ამომრჩეველი საზოგადოება, იმიტომ რომ პირველი ტურის შედეგების შემდგომ რაღაცნაირად შეფასება მიეცა არა საპრეზიდენტო არჩევნების, არამედ რაღაც სამომავლო არჩევნების, სახელმწიფოებრიობის მომავლის არჩევნები გახდა 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ალბათ ცოტა ადრეც უნდა დაწყებულიყო თვითონ საპრეზიდენტო არჩევნებისათვის მზადება მთლიანად ქვეყანაში. ცოტა ადრეც უნდა მომხდარიყო სხვადასხვა ძალების, ასე ვთქვათ, დათვალიერება, წყალებში ვამბობ მე ახლა ამ სიტყვას, საპრეზიდენტო კანდიდატების გამორჩევისთვის, შესაძლებლობების შერჩევისთვის, შესაძლებლობების აწვევისთვის და ასე შემდეგ. მე არაფერი არ მაქვს ქალბატონის სალომის კანდიდატურის წინააღმდეგ. უბრალოდ მასთან ერთად კიდევ შეეძლოთ რამოდენიმე კანდიდატურა განეხილა იგივე მმართველ პარტიას და უფრო დასაბუთებული და უფრო არგუმენტირებული გადაწყვეტილება მიეღოთ ვიდრე ის აი ბოლო ორ კვირაში რაღაც ძალიან ისეთი ნაუცბადევად მიღებული ნაუცბადევად ჩანდა ეს ყოველ შემთხვევაში გარედან მიღებული გადაწყვეტილება თუ არა ეხლა ვინც ცოტა ვაკვირდებოდით პროცესებს ეს ვიცით რომ ეს მიმდინარეობდა გაზაფხულიდან უფრო ადრეული გაზაფხულიდან და დღევანდელამდე მოვედით ეს ყოველ შემთხვევაში მე კიდევ ვიმეორებ რომ არჩევანი რა თქვენ რასაც მეკითხებით რა თქმა უნდა არჩევანი არ უნდა მომხდარიყო ნაციონალურ მოძრაობას და მართულ პარტიას იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ 6 წელიწადია ვსაუბრობთ რომ ნაციონალური მოძრაობა არ არის მთავარი ოპოზიციური ძალა საქართველოში ეს თვითონ მართლმა პარტიამ რატომღაც არ ვიცი რატომ ის აბსოლუტურად მიუღებელია ჩემთვის ის არგუმენტი როგორც ახლა ბატონმა რეზომ ბრძანა რომ ვიღაც ეუბნება გარედან ვიღაც ეუბნება საიდანღაც ვიღაც რაღაც ვიღაცას ლობირებს და ასე შემდეგ რომ აი ეს აბსოლუტურად მიუღებელი არგუმენტია თუ კი ვინმე ვიღაცას ლობირებს იმ ლობისტებთან უნდა შეძლო შენ მუშაობა უნდა შეძლო შენ იმ მათი დარწმუნება რომ ისინი შეცდომას უშვებენ
და ბოლოს თუ კი ფინანსურ საშუალო და ფინანსურ რესურსებზეა საუბარი, არავისზე ნაკლები ფინანსური რესურსები არ უნდა ქონდეს მართლ პარტიას ჩემი აზრით და ჩემი შეხედულებით და თუ კი ვინმე რომელიმე ლობისტი მხოლოდ ფინანსური საშუალებიდან დაინტერესებიდან გამომდინარე ლობირებს რომელიღაც პოლიტიკურ ძალას სხვა სახელმწიფოში, ეს უკვე ნიშნავს სახელმწიფოს შინაურ საქმეებში ჩარევას მატერიალური ინტერესების გათვალისწინებით და ეს სერიოზული საერთაშორისო სკანდალის საფუძველი უნდა გახდეს. მე 6 წელიწადია ვიმეორებ, რატომ არ არის, აი ვკითხულობ, ეხლაც მინდა დავსვა კითხვა. რატომ არ არის საქართველოს მიერთებული გაეროს ეგრეთ წოდებულ ანტიკორუფციულ კონვენციას სრულად რატომ არ არის სრულად მიერთებული? მე ვიტყვი რომ 2003 წელს არის ხელმოწერა გაკეთებული, შემდგომ უნდა მომხდარიყო მისი პარლამენტის მიერ მიღება და შემდგომ უნდა მომხდარიყო პარაფირება უпроსორად და შემდგომ უნდა მომხდარიყო უკვე ამ კონვენციის სრულფასოვანი მიღება. დღევანდლამდე მე ვერ ვნახე ის მიზეზები რატომ არ არის. ეს კონვენცია რომ ამოქმედებული ყოფილიყო ძალიან მარტივად შეიძლებოდა ყველა იმ დანაშაულის მზის შუქზე გამოტანა, რომელიც იმ რეჟიმმა მთელი 10 წლისგან და არა მხოლოდ 10 წლისგან, ცოტა ადრეც დაწყებული 1997-98 წლიდან დაწყებული ჩაიდინა სახელმწიფოს წინაშე, ქართველი ხალხის წინაშე, საზოგადოების წინაშე და საერთაშორისო საზოგადოების წინაშე სხვათა შორის. სანამ ცოტა დრო გრჩება გადაცემის დასასრულამდე და ორი კითხვა მინდა მოვასწრო. საზოგადოების აქტიურობა როგორი იქნება თქვენი შეფასებით, ანუ ის 53% პრინციპში, რომელზეც თქვა ბიძინა ივანიშვილმა, რომ განაწყენებულია და გაბრაზებულია ქართულ ოცნებაზე, აი ამ მოცემულობაში რას იზამს და ვინ არის ეს 53%, თქვათ ის, ვინც გაბრაზებულია ხელისუფლებაზე და ქართულ ოცნებას არ მისცა ხმა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ მისცემს ნაციონალურ მოძრაობას და ამოცემულობაში იაქტიურებს და მივა არჩევნების მეორე ტურზე. ვიდრე ჩვენ ასეთ რთულ პოლიტიკურ ანალიზს გავაკეთებთ, ძალიან მარტივი ფორმულა, რომელიც დღეს სალომე ზურაბიშვილის არჩევნებში გამარჯვებას, ანუ ნაციონალების მოწინააღმდეგე საპრეზიდენტო კანდიდატის გამარჯვებას უზრუნველყოფს აი ამ არჩევნებში. იმ ადამიანებმა, რომლებიც ბრძანდებოდნენ პირველ ტურში და მისცეს ხმა სალომე ზურაბიშვილს, უნდა მოკიდონ ხელი ერთ ადამიანს, რომელიც არ ყოფილა პირველ ტურში, საერთოდ არ მიუწია ხმა, უნდა მიიყვანონ საარჩევნო ყუთთან და გნებავთ თხოვნით, გნებავთ იძულებით მიაცემინონ ხმა სალომე ზურაბიშვილზე. იძულებაზე მოგვედავებიან. არა, ვერავინ ვერაფერზე ვერ მოგვედავება. კიდევ ვიმეორებ, ერთმა ადამიანმა, რომელმაც უკვე მიცე ხმა, უნდა მიიყვანოს კიდევ ერთი დამატებით ადამიანი და ეგ არის დამთავრებული, ამოწურულია ყოველგვარი პრობლემა, იმიტომ რომ ეს არის დაახლოებით 1,300,000 ხმა და ამას ვერაფერი წინ ვერ დაუდგება. დანარჩენი ერთს გეტყვით, რომ მე მიხდება ამ ბოლო პერიოდში, ამ დღეებშიც და მე სოფელში ვიყავი, ჩემ სოფელში ვიყავი, სხვა რაიონშიც ვიყავი კიდევ აქ თბილისთან ახლოს. მე მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან განსხვავებული მდგომარეობა საარჩევნო მოლოდინი, რომელიც იყო თქვათ იგივე პირველ ტურამდე, 28 ოქტომბრამდე. ადამიანები არიან მზად მივიდნენ არჩევნებზე, ადამიანები არიან მზად მივიდნენ საარჩევნო ყუთთან და ამ შედეგების პირველი ტურის შედეგებიდან გამომდინარე, იგრძნეს მათ რეალურად, რომ მათი ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღეს მათ პირველ ტურზე, უკვე მივიდა ხელისუფლების ყურამდე, ხელისუფლებამაც რაღაც გაითვალისწინა მათი აი ეს აქციელი, გაითვალისწინა მათი პროტესტი, გნებავთ ასე ვთქვათ და წავიდა შემხდარ ნაბიჯებზე და მე ვიცი რომ ვიტყვი უпроსორად რომ აქტიურობა იქნება საკმარისი აქტიურობა მოლოდინი იქნება როგორი მოლოდინი მაქვს რა თქმა უნდა სალომემ უნდა გაიმარჯვოს და გაიმარჯვებს სხვანაირად ეს იქნება გაყალბებული არჩევნები იმიტომ რომ სხვანაირად ის კვლევები და ის ურთიერთობები ადამიანებთან და ის სოციოლოგია რომელიც დევს სანდო წყაროებში მხოლოდ ამის თქმის უფლებას იძლევა მე ერთის მინდა ურთიერთობებს სხვათა შორის მართლ ძალას და ხელისუფლებას შემდგომში მაინც დახვეწოს საზოგადოებრივი აზრის კვლევის და ფორმირების საშუალებები, იმიტომ რომ ეს რეალურად აი ამ ყველაფერმა მიიყვანა იქამდე, სადაც ხო, წინასწარ რაღაცა სივრცე ჰქონდათ, სადაც იყო გამარჯვება სალომე ზურაბიშვილის და ამაზეც ისაუბრა. იმეც გამოთქვათ კიდევ ერთხელ, მე იმეც გამოვთქვავ, რომ ეს არჩევნები ჩაივლის ძალიან წყნარად
ძალიან ცივილურად, ძალიან შედეგის მომტანად გვეყოლება პრეზიდენტი, გვეყოლება ალბათ პირველი პრეზიდენტი ქალბატონი საქართველოს ისტორიაში. სასიამოვნოა, რომ ეს არის ქალბატონი, რომელსაც ევროპული განათლება, ცხოვრება, დაბადება ბოლოს და ბოლოს დაბადების ადგილი ევროპულია, ქართველია, სული და გულით, სული და ხორცით. სხვათა შორის ბიძინა მას რომ მე ვეთანხმები ხოლმე ბიძინას, რომ როდესაც სალომეს ქილიკობენ რაღაც სალომეს საუბრის მანერაზე, ეს არის მართლა ის საუბარი, აი რომელზეც ჩვენი წინაპრები საუბრობდნენ, თუნდაც 100 წლის უკან და მე ყოველთვის მახსენდება ხოლმე იგივე ფერეიდნელების აი მართლა კბილად მოუბარი ქართულად მოუბარი ენა, იმიტომ რომ შემორჩენილია მათ ხსოვნაში, მათ კოლექტიურ ხსოვნაში ის ენა, რომელზედაც ქართველი საუბრობდა 350-400 წლის უკან. მადლობა. ამოიწურა ჩვენი გადაცემის დრო. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მობრძანებისათვის. ნახოთ, დაველოდოთ რა იქნება, რა მოხდება 28 ნოემბერს წარმატებებს გისურვებთ ბატონო მირიან. საღამოს სტუდიაში საუბრობდა ანალიტიკოსი მირიან კარაულაშვილი. ობიექტივის პირდაპირ ეთერს გააგრძელებს ნათია მაზანაშვილის სოციალური თემატიკა, რის ნახევარზე შემოგიერთებათ